გორის საკრებულოში მმართველი გუნდის წევრების გაღიზიანება და სიტყვიერი დაპირისპირება ოპოზიციონერი დეპუტატის მიერ დასმულმა კითხვამ გამოიწვია, თუ რატომ გახდა საჭირო ხელფასების კიდევ მომატება კულტურის აიბში, რადგან მათი ანაზღაურება იანვრიდან ისედაც გაიზარდა. ნაციონალური მოძრაობის წევრს კითხვები კონკრეტულად აიპის ადმინისტრაციაში დასაქმებულთა ხელფასებთან და საქმიანობასთან დაკავშირებით ჰქონდა. ქართული ოცნების წევრების ნაწილი კი მას რეგლამენტის დარღვევაში ადანაშაულებდა. ეს ადმინისტრაციულ ერთეულში რომ შედიან თანამშრომლები, მათაც მოუმატეთ ხო ხელფასზე. ძალიან დაწვრთნილები არიან და ძალიან ისეთი მათ ხო შედარებით მაგარი ხელფასი ჰქონდათ თქვათ იგივე პედაგოგიკთან შედარებით ხელფასი მაღალია ძალიან ჩვენს აიბში, ამიტომ რა ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ყველას აბსოლუტურად ყველა თანამშრომელს თანაბრად მომატებოდა რეგლამენტის ვარგული პედაგოგების შემთხვევაში ეს ინიციატივა მოვიწონეთ, მაგრამ რაც შეეხება უშუალოდ აიპის ადმინისტრაციაში დასაქმებულ პარტიულ აქტივისტებს, რომლებიც ძირითადად თქვენი ჟურნალისტების, სამოქალაქო საზოგადოების ლანძღვით და პარტიული დავალებების შესრულებით არიან ხოლმე დაკავებულები, არაერთხელ გვახსოვს მათგან ნასროლი ქვა, სიტყვიერი შეურაცხყოფა, მოვარდნა სხვადასხვა შეხვედრებზე და ასე შემდეგ. მე მქონდა კითხვა, რა დამსახურებისთვის მოუმატა აიპის ხელმძღვანელმა მსგავს პარტიულ აქტივისტებს ხელფასები. კულტურის აიპის ხელმძღვანელმა კომენტარის გაკეთება არ ისურვა. საკრებულოს თავმჯდომარემ კი ხელფასების მატების აუცილებლობა ასე ახსნა. ვიღაცას რო აქვს 250 ლარი, 25 ლარი თეზდება და დღევანდელ პირობებში ეს თითქმის არაფერს წარმოადგენდა, ამიტომ გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ 100 ლარი კიდევ ამას დამატებოდა და დაახლოებით ეგრე 130-125 ლარი დაგაიზარდათ ხელფასი. ადმინისტრაციაში რა საჭიროება იქნა? სპეციალისტის გამოსვლება, რომელსაც აქვს თავისი სამუშაოთა აღწერილობა და თავის დავალებები აქვს. რა მნიშვნელობა აქვს იმას ის პედაგოგის სამუშაოებს ასრულებს, იმაში რა ქვია, მუზეუმში გიდი არის თუ ის, იმას თავისი სამუშაოთა აღწერილობა აქვს, თავის სამუშაოებს ასრულებს. გორის მერიის დაქვემდებარებაში მყოფ აიპ გორის მუნიციპალიტეტის კულტურის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოში სულ 440 ადამიანია დასაქმებული. მათ ხელფასებში ბიუჯეტიდან 1 წლის განმავლობაში 2.935.116 ლარი იხარჯება. შეგახსენებთ, რომ აღნიშნულ აიპში დასაქმებულებს ხელფასები 2025 წლის იანვრიდან ჯერ 10%-ით, ხოლო შემდეგ კიდევ 125 ლარით გაეზარდათ.